Mucho recordato. Tu ci smona sagrada. Alla luce. E trasparente per carga gadaina, da. Bella, molto grazie. Არსებობს მთელ მსოფლიოში და მათ შორის თბილისში კულტურის საგანმანათლებლო კავშირი საერთაშორისო კულტურული და თბილისში რომელი ფილიალიც არის არაჩვეულებრივ ღონისძიებებს ატარებს ანუ საქართველოზე შეყვარებული ქართულ კულტურაზე შეყვარებული ადამიანი ნიკოლაი სვიმციცკი არის ამ კლუბის პრეზიდენტი ალბათ იცით და უსრულდებათ ახლა 10 წელი უფრო სწორად შეუსრულდეთ და გამოსცემენ ჟურნალს არაჩვეულებრივ მეასე ნომერი გამოდის და გადავწყვეტე რადგან მე თვითონ ძალიან მიყვარს რუსული რომანსი და სიმღერა და დავამთხვი ამ ღირსშესანიშნავ თარიღს. ეხლა მე პირდაპირ გეტყვით, რომ დღეს მოსეულია ყველა ტელევიზია და პირდაპირ მეკითხები, რომ კი მაგრამ ესეთ სიტუაციაში უკრაინაში ესეთი ამბავი შეერთი, უკრაინაში რა მოხდებოდა, მე ხუთი თვის წინ ვერაფრით ვერ დამესაზღვრებოდა ეს ერთი. მე უკრაინაში რაც ხდება, მე არ ვიცი ვის თქვენ იცით ზუსტად ვინ რა დაგეგმა და ვინ არის პროვოკატორი, მე არ ვიცი. აქრო ჩვენ ვიხოცებოდით, მე არ მახსოვს ესეთი ევროპაი უკრაინის გამოსვლები რა. Как говорится, не будем о грустном. А ვინ მიიღებს მონაწილეობას? ამიტომ ძალიან მაინტერესებს რა ეს აჟიოტაჟი, როდესაც ხელოვნება ყველაფერზე მაღლა დგას და სიმღერა, რომანსი, პოეზია და ეს აერთიანებს ყველას და კიდე ერთ ფრაზას ვიტყვი, ნაცისტებმა რაც უბედურება მოუტანეს მსოფლიოს, მსგავსი არ ყოფილა, მაგრამ ვაგნერი, ბეთჰოვენი, ბახი, ჰაინე და შილერი არავის არ აუკრა.